ილარიონ არ მიყვალ ფოჩი? რაიმინა ფოჩი შემრუციანო. ფეხმურთიაში აბდალა. 15 ოქტომბერს 3 საათს. 22 კაცი ერთბუცრონ დაძდებს? მაია ფეხმურთი და მაგას უნდა უყურო? გოშინ ლექსი დავწერე. აიო ბიჭო, რა თქვი? ლექსი დავწერე ლანჩხუთის გორიაზე. წაგვიკითხე ერთი მალექსი შენ გაზდას, წაგვიკითხე. გურულები ბურთს ვაგორებთ ხარტად, არ გვაშინებს ეს კოვიდი ფლიდი, ფოთლების მე არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ლანჩხუთლებს გუნდი გვყავდა დიდი, ევგრაფია შევარდნაძე მახსოვს, მანდარინის მოსავალი დიდი, ცესკასაც რომ ვუგებდით გასოვს, ლაბანოვსკის ტაქტიკასაც ვხსნიდი, ფოთლები რა გაგვიხდა ილარიონ, აქ მოგვიგეს 4-1 ვიცი, წამოვიღებს ლანჩხუთლები ჩვენ სამ გულას, აღარ უნდა მაგას ფიცი მტკიცი. ბიჭო, გამყელი ზევნაძემ თუ იცის ლექსების წერა რომ დაიწყე? არა ჯერ. აბა ნუ ეტყვი თორე, გამოვა მაიკაცი რადიოთი და გვეტყვის გურულებს, დარჩით სახში, დარჩით სახში. დარჩით სახში და უყურეთ ფეხბურთს ტევეთოლიაზე. კოლხეთი გურია. დარჩი სახში.